وعم تتطور ما قلت سابي بيانو باشيرو ويخدبا مقادي مامي فاربس من سفير بسين زامن زوانا عايز عاوات ريسو سيبز ماكسيمال واتو سيبازي رادا سولي بيان بوليتيكا ريسو سيبز عاوات سيبزين دو عاي عاوات كارو دو بلس تاوي دو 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 تاوي دو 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 სხვადასხვა მიმართულება არის წარმოჩენილი ხომ და ყველა ცალსახი პროტესტება როცა ერთული ვარ და საპროტესტებელი იმიტომ რომ აი ეს პოლიტიკა რომელიც არის მიმართული იმაზე რომ კონკრეტ კომპანიებმა მოიპოვონ რესურსები და მე იქიდან შემოსული ნახებით თვითონ სახელმწიფოს თვითონ სახელმწიფოს ასე ვთქვათ რაღაც თანხები შემოვიდეს და უფრო კარგად იმუშაოს და უფრო ტექნოლოგიურად დაიწყოს ამის მაგივრად კირიქება, იმიტომ რომ მაგრამ მაგალითი ეხა ჭიათურაში კენტრო კომპანია, მაგრამ ისე მდგომარეობაშია, რაშიც იყო ადრე და გაპარტახებული იყო, რომ ადამიანები მუშაობენ მონოპირობებში და სწორედაც ეს არის ამ მაღალ დონეზეა ექსპლუატირებული ყავთ შრომელები და იარაღში ეს ყველა პროექტი იმიტომ ხდება ეს რომ გაუთვლელია არაგათვალისწინებული ისედაც უარმისი კანონმდებლობა რომელიც გვაქვს იმიტომ რომ მაგალითად კანონმდებლობაში გარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის შექმნა არ არის აუცილებელი წიაღისეული სათვისებით ანუ შეუძლიათ რომ უბრალოდ ფული გადაიხადონ მოიტანონ ისეთი გამაძლილი დოკუმენტები და დაიწყონ ეგრევე სათვისება როგორც მაგალითად თუნდაც აზრეთში ან ტეპულში ან სხვაგან ხდება მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე და ნუ შემდეგ უარაა გათვალისწინებული ეს ეკოლოგიური ასე ფონი არ არის გათვალისწინებული სოციალური ფაქტორები არ არის გათვალისწინებული კულტურული და ეკონომიკური ასპექტები მთლიანობაში საბოლოო ჯამში ვიღებთ რაღაც სიმახინჯებს რომლებიც არც რამოსაც არ შემოსავალი გვაქვს საზოგადოებისთვის გარემოს აგიზურებს კულტურულ მემკვიდრეობას ამატებს და ეკონომიკურადაც საერთოდ შემოსავალი არ მოაქვს ადამიანებს სიცოცხლეზე რო არაფერი ვთქვათ აი ხა თუნდაც ახალი შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 61 ადამიანი დასახიჩდა 21 გარდაიცვალა იმის გამო რომ უბრალოდ არც შრომის ინსპექცია არსებობს არც გარემოს დაცვის დაცვა რეაგირებს ამაზე აი ფოტოებში ჩანს კიდევაც აი მაგალითად გამოსადუტი მოვლენები რო იყო ბადნისის კაზრეთში აშენებული აი ბატონი გიორგიც ბატონი გიორგიც მე არქეოლოგი პროფესიით და ბატონი გიორგიცთან ერთად აი მაღლობის ხეობაში მუშაობდით და აი აი ისინი რომლებიც არ უკანათაშენებული ეს განათაშენებული იმას ნიშნავს რომ გარემოს ზემოქმედების შეფასება ჯერ განხილულიც არ იყო როცა ესენი უკვე აშენებული და ამაზე რეაგირება არ მოახდინა მე გამოსაკუთრებით გადაწყვეტი იქ აი გამოსაკუთრებული მოედნები სადაც არის აი იმის იქით ამ ხარეს აი ფერდობებზე მე კახატახიანთან ერთად დავაფიქსირე რამდენიმე ყორბანი ხეში ეს მეკიანო ლიჩერმა და მისმა ჯგუფმა, მისმა ექსპედიციამ დღეს სამომავლო პერსპექტივაში როგორ ჩანს იგებება მაგ ტერიტორიაზე კიდე სამუშაო სამი პროგრამის შესასწავლი ხეშია დარჩენილი და რა აკეთა იმან და რა სამუშაო ჩატარა მე ვიცით ძალიან რაღაცა დარჩათი მაგ გასაფრენი და ან არ დახარეს ან ვერ დახარეს მაგ პრაქტიკულ საუბრებს მაგრამ ერთი გამარი რომ გარდა იმისა რომ მან ეკოლოგიური ისარი საფრთხეს უფრება მაკროეკონომიკურ მაგრეგიონს და სიყო არის აი მას ტერიტორიაზე შეუსწავლელი არქეოლოგიური ობიექტებიც და მე მინდა იცოდე რომ საკმეთო რაღაცას ვიღაცა შეხვდებიან და უშუალოდ მოხსენებას დააკეთებ აი ზუსტად მაგონ სოთუტი მოდელების აი მაგასთან მე დაჯიმება ის მე დაჯიმება და ვიღაც ზევიდა და იქ ხა ისე დრო აღარ დავდით და ხო არა მეცა თუ როდის მე იქნება საშუალება იმისა რომ ერთად წავიდეთ მე გეკითხი და დაახლოები ნამდვილად იქ შეიძლება შეშუნა თორა შეიძლება იქნება ორდინატებით მისი რაიონი ანუ მაგას მაგარად ვიტყვი ეს პრობლემა მე უფრო დავამთავრე და ვიტყვი რომ ანუ აი ეს პოლიტიკა მთლიანობაში კანონების არასებობა და საერთოდ კანონმდებლობის
ძალიან დაბალი დონეზეა ჩვენი გამოდებები. ამას დამატებული ის ვარ ითვალისწინებენ კიდე იქ მოქტამული ხალხი და სახელმწიფო ჯამში ვიღებთ აი ამას არ ამბობ რა მე არ ვიყურებ ესე და არც მე მგონი ჩვენ მეგობრებიც რომ მარტო სოციალური საკითხები ძალიან უნდა იდგეს ეკოლოგიური სამართლებრიობაში მაინც ყველაფერი და თუ სამივე კომპლექსურად თუ ოთხივე არ მოხდა ამ ოთხი ასპექტის განხილვა ერთობლივად მაშინ აზრი არ იქნება ნებისმიერი გადაწყვეტილება რომელიმეს დააბროს და საბოლოო ჯამში ის ერთი გამოიწვევს დანარჩენ სამს და საბოლოო ჯამში მივალთ იქამდე და ზანის მიდის ჩვენი ქვეყანა აი ხონდა ერთი მონიკო თო არის აი ესენია მაგალითად აჭარაში აი მას აპირებინა ეს არის ესები უფრო სწორად დერიბა სადაც სათურები დგას და ესენია თვითონ წყალაფები საიდანაც იქნება და საბოლოო ჯამში შეხედებია ხო აშენებები და გოლს მივიღეთ ეს ესენი მივიღეთ თვითონ აი ესენი მივიღებია ეს მე ავადგინე იმიდან გამომდინარე პროექტები გამომდინარე წავიკითხე და ნუ აი ესე გამოდის ყველა აშენება ჯერჯერობით ყველაზე დაწებული მუშაობები და აი ეს ზეუტარი ფოტო რომელსაც აი ადიდებულმა ჩოროხმა იმას და დააზიანა ქესი დანარჩენი ფოტოებიც არ აქ მოაქრო საშინელება ხდება ამ ჩანაზე აი ტექნიკით რა უნდა გააკეთოს რა სამიან საპირალია მაგას რაც იმ რო არის უნდა ის ფაქტი ყველაზე ნაკლები ფიქსა მაგრამ აი ეს ვიდაპირდება იმში ალდება ქალაქში და რა ვიცი უას არ გასწავლეთ თუ თქვენი აზრით რა ვიცი ეს იყო კიდე ძალიან მნიშვნელოვანი აი ბავშვები იყვნენ თვითონ აი 2004 წელს აი ესე გასგან მოგვიდეს ნავთო ჭაბურგილი და დაიწყო და იწურა ყველაფერი კანანბოსი ისი კომპანია გარო უფრო ესე წავიდა და მთლიანობაში მოკლედ ესე თუ მოვიდა კენს პრომიაზე აი ახალ ფოტოანები მე მგონი მათ ცივი აი თუ გაგწოვული რა ასე გამოთქვათან შეკითხვა და სხვა დიდი გავლენა არ აქვს, მაგრამ პირდაპირ მოქმედებაზე თუ საუბარია, მაშინ უნდა იყოს საზოგადოების უმეტესი ნაწილი ჩართული იმისათვის, რომ სერიოზული წინააღმდეგობა გაუწიო, პარალიზება მოახდინო, მაგალითად ფიზიის და მე ვთქვი, რომ აუცილებელია, რა ისეთი განაგრძები გადადგა, რომლებიც აიძულებენ მათ, რომ შეცვალონ, რა შეცვალონ არ ვიცი, ჩვენ შეცვალოთ რეალურად რაღაცეები, მაგრამ თუ ალტერნატივა არ შეთავაზეთ ალტერნატივასაც ცირდება ძალა თავის თავად და ის შენ რას თავაზობ საზოგადოება არ მინდა ეს მაგალითად აი რა მინდა მაშინ და აქ ვიდივართ რა ვთქვენს გაქვთ მწვანე ასე ძირს აკადემია რო არის ჩვენს ყოფარას მწვანე ბიბლიოთეკა არის ესეთი რაღაცეები მაგრამ რეალურად ჩვენ არ ცოტა აი საერთოდ პრობლემა ამიტომ ჯერ რაღაც მაინც უნდა ვქნათ იმისთვის რომ აი ეს პირდაპირ მოქმედებისთვის კონდეს ამის ძალათო მე გეთანხმები რომ იმათ არაფერი არ მოგიხსენ, იმიტომ რომ როგორც ბატონო გიორგი თქვა, ეგან რო აი რა სამისერდება, რომ აი ყველას რო უცხო რომ მიდი გამოიძიე ყლებობაო რა. ფილმი და გამოდინარე უნდა თქვა, კონფლიქტში ძალიან საინტერესო თაზა ჩვენ გვაპირა, გამიძავ ხალხატონი ამბობდა მასწავლებელი და მე თვითონ
რომ ეს სოფელი უფრო ჩამოყალიბებული იყო, როგორც საზოგადოება, ვიდრე ჩვენი სამდროსის მაგალითი, რომ ვთქვათ, ამ სოფელს ჩვენზე მეტი გამბედაობა აღმოაჩნდა, არც დაჭერების ერიდებოდა, ერიდებოდნენ და არ ერიდებოდნენ მძაფრქმედებებს და მე მგონი სამდროსის შემთხვევაში ჩვენ ძალიან ჯერშვეცადეთ, ვინც ვიყავით, მაგრამ მაინც იყო ნაკლებობა, რომ რაღაც დაიკავო, რაღაც აიღო, რაღაც წინააღმდეგობა გადაკეთდო, ამის საზოგადოების გაერთიანება მე მგონი მაინც ვერ მოხერხდა, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ წინააღმდეგობა უნდა შეწყვიტო, იმიტომ რომ ეს ალბათ ჩამოყალიბების პროცესია და თუ არ მოხდა სამტრისზე, თუ არ მოხდა ლაკის პარკზე, თუ არ მოხდა პანორამაზე, იქნებ ხურდოფესზე მოხდეს, იქნებ რაღაცაზე მოხდეს, საზოგადოება უნდა ჩამოყალიბდეს და ეს გამბედაობა უნდა გაჩნდეს და გაიზარდოს. ხო და ამ მაგაში საქმე ჩვენ აი საქმის შემთხვევაში იყო ეს პრობლემა, რომ მარტო გარკვეული ცოტა ადამიანის ცოტა ჯგუფი აპელირებდა იმაზე, რომ იქ არა მარტო კულტურული მემკვიდრეობაზეა პრობლემა, არამედ არის ადამიანებს აქვს სოციალური პრობლემა და ეს სოციალური ყოფა დაკავშირებულია იმასთან, ისე როგორც ეკოლოგია მთლიანად რადგან განვითარების პრინციპების აღქმის პრობლემა იყო, იმიტომ რომ ვიღაცისთვის ადამიანები არაფერს არ მნიშვნელობდნენ, უფრო მნიშვნელოვანი იყო კულტურული მემკვიდრეობა ვიღაცისთვის. ანუ ეს საზოგადოება დაიარე, თუნდაც პანორამა შეხვდა. პანორამა თუ მხოლოდ ადამიანებს დაუცხებ იმაზე ვაპარებს, ვისაც კულტურულ მემკვიდრეობას რაღაცა საკეთი, როცა შია ადამიანს, იმის კულტურულ მემკვიდრეობას არ მიშნევს. რეალურად კულტურულ მემკვიდრეობაზე მეტად პრობლემა სოციალურია, იმიტომ რომ ეს შენობები ვერ გაუძლებენ იმ დაკვირთვას, რა დაკვირთვას წამოვა ექიდან. და რეკრეაციას თავი დავაწყოთ საერთოდ. ანუ ეს ჩავწერე ძალიან კარგი ფილმი იყო, ანუ ფილმიდან ერთი დასკვნა, კარგად შეუძლებელს კინოგრაფისტიოს კერძო საკუთრებას, ისეთი ფაქტორის საკუთრებას, რომელიც უფრო დაბალწებს მოცეს დავა ინდივიდუალურ სერვისებად იქნებოდზე, ან ერთ კომპანიის სახით ჩარგველი ჩარგავს პატარა მოსაკუთრეს, რომელიც თავის კერძო საკუთრების დაცვას ახლავს პოლიციის გასაგებია, ისიც გასაგებია, რომ ევროპაში ცხდება, რომ ევროპაში ცხდება და ბრიტანეთის კერძო საკუთრების დაცვა, რომელიც აპოლოგია ითვლება კერძო საკუთრების, ჩვენ სახელმწიფოს შეგან მოვიდეთ. ძალიან ძვირი და შეასრულდა განვითარებაზე, იმიტომ რომ პირველი ერთება, როგორც სოციალური მოძრაობა, პირველი თქვა ორგანიზაციები, რომ მხოლოდ არგანიზმულად გამყარებულ რაღაც საკითხებს, უნდა სოციალურ საკითხებს, შრომის უფლებები, მაგალითად ეკოლოგიური და ასე შემდეგ. და რთული რაც არის ჩვენს შემთხვევაში, ის არის რომ არ მიმართოთ რადიკალურ ფორმებს. მაგალითად ახლა რა, აჭარაში ესე შემოგვის დროს არამედ ქართლა კი არა, კერძოლოგიური ისე ის აშენს და შემდგომი დაამახინჯეს და უეშია მოტივი ქონდა სხვა ხალხი მოტყოს რეალურად ყველა YouTube ამბობს არ მიმართა, იმიტომ რომ აზერი არ აქვს სტატის შემთხვევაში წესამდე გადაწყვეტა არ მინდა მიღებულიო აფეთქებები დაიწყო საერთოდ ამ დაბოს, ამიტომ არ გამოსავალი არა, გამოსავალი ჩემი აზრით არის ალბათ, თუმცა ცირეჭუპებზე არ ასავალი მესიჯების გასამა, რომ ნებისმიერ თქვათ პრეზიდენტი ვარ წამხედი, ნებისმიერ რაღაც გავაკეთე, თუნდაც მოხდების სოლაი არი მეორეში უნდა გადავდოთ, რაც უნდა დავხვდეთ შეშიდ, რომ აგენის შემთხვევაში რა ხომ დაცლობას აგენის განისი, იმიტომ ის თავის ნებით ნებდებოდა საქართველოში ვერამიბრეტანდება თავის ნებით პოლიციას, ამის ვარიანტები უფრო დაცლობას მომდა დავს, და ჩემი ზღვარ ნაჭახელა შემთხვევა რა დაიწყეს რა ამ შემოწმება რეალურად აღშენდება თუ არ აღშენდება, დათვას გაუძლებს თუ არა და დაახლოებით რამდენი თვის შემდეგ ვიმიზოთ იმას, რომ სახელმწიფო დათვას მიმართოს, რომ იქ ესე აღშენდეს. მაჭახელა შეეობა ერთი საუკეთესო ადგილია, რაღაც ეკოლოგიური კუთხე გარემოს და აღშენდეს. ბუნების სხვა ძეგლის სტატუსიც აქვს, მიღებული პაიროვნული პარკის სტატუსი, მაგრამ კანონი როგორ იწყება? კანონმდებლობის ხარვე ზიანობაზე ვერ ისაუბრებს. ხო, ნებართვის არა, მაჭახელას ხეობა არა ასოცირებული ევანგარდის ასოცირებული არა, აი ზუსტად ისე როგორ არის, თვითონ მაჭახელას ხეობა არა, დინარის კალაპოტი, მაგრამ ეს დავამის ისა. კი, დავამის არა, რამომეთია, ეს არ ნაცის არის, ბატის არა, სადაც თქვა ენერგომანტარი მოდა აშენდეს, მაგრამ ხო, მაგრამ ეგ არ იყო. არა, დასვარო, სახელმწიფო რატომ ნებართვის ისა, მოხსნა რაც ზოლს, კიდე ზოლს, სადაც ენერგომანტარი ეს ენერგომანტარი და არა კანონის დარღვევა ხო, რომ აღარ შეიძლება ის კანონი ტერიტორიაზე იზოლზე. ანუ ჩემი ეს პირდაპირ ეკრანები იქნება ის, რომ მსგავს პროექტები არ განხორციელდება, თუნდაც მცირე ჯგუფები იყოს, არის თავგანწირება იქნება და აიქნება არის მნიშვნელოვანი ის, რომ ბოლომდე გავუმატო რაღაც ბოლოს სამოსი მანდჯეს მიულებ ტიანი
ეკოლოგიური კუთხით, კულტურული მემკვიდრეობის კუთხით და აქეთ სოციალური დასრულების კუთხით. აი, ყველაზე მნიშვნელოვანი დასკვნა მე მაგაში მქონდა რა განვითარება შეტანისით, რაც სოციალურ ცელებში თვალი მომყარებას დროშის ფერებზე, შავი, წითელი, ლურჯი, მწვანე, ამას დიდი მნიშვნელობა არ ექნება თუ რა თქმა უნდა არ ექნება კონსენსუსს. თანხმობა სხვადასხვა ჯგუფების მიერ, თუნდაც სოციალურ, თუნდაც გარემოს ერთი ასპექტის ამბობ დაპირდება ეცა ჩვენ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს ვიცავთ და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს ან ჩვენ შრომითკვლევებს ვიცავთ ხოლმე ან ამის განხილვა რაც განტერებულად იქნება ისე ჩვენი არასოლ პოლიტიკის შეჩერება არ შეიძლება კიდევ ერთი ეს იმიტომ ხდება რომ ანუ რამადა არ შეიძლება თუნდაც იმაზე რა რატო ხდება ხა არასამთავრობო ორგანიზაციები არის ვინც არის სპეციალიზირებული თავის რაღაც საკითხებში ხო არის მაგალითად შეიძლება ეკოლოგია იყოს შეიძლება კულტურული მემკვიდრეობა იყოს ასე შემდეგ და ისინი რეალურად პროფესიული საქმიანობის ფარგლებში მოქმედებენ და თუ საერთოდ აი საერთოდ ზუსტად ის არის ხალხმა თუ თვითონ არ აი თავისთავზე რა ის გამოსადეგია თავისთავის არასამთავრობო ორგანიზაცია მაგრამ ხალხმა თავისთავად უნდა გააერთიანოს ეს ორგანიზაციები რაღაც იმის გარშემო რა თუ იქ ახლა პროტესტია თორე შეიძლება ვიღაც არც მოწონს საერთოდ არასამთავრობო მიდგომები ასე ვთქვათ მაგრამ რეალურად ანუ რაც გვაქვს იმითი უნდა აღვაშენოს ახლა რაღაც ამას ახლა თქო იმითი თუ სხვა ის იგივე რაღაცა მოხდა მაჭახელას გარდა ყაზბეგში რა ჩამოაჭრეს თუნდაც ეს გადაუწყვეტა აღარ არის ძებლი ღვინის ყაზბეგის ტერიტორიის ტერიტორია ეროვნული პარკის ტერიტორიაზე უფრო ხაზი ჩამოუსვა ხეთაგურმა თქვა რომ აქო აღარ არის აშენისო იყო აშენის ეს რაღაც დაარეალიზეს და როგორც დამთავრდა კარგად ვიცი დაიგრა გადა და ის არ არის რომელიც მიიღო ინვესტორმა ისი ჩვენ გადავიხადეთ ბიუჯეტი და დაუფინანსეს გაზმინდა გარემონტება ყველა. სხვადასხვა შუახების ეს ქონდა ხუროსესი. კასკადი. ანუ სახელმწიფო წელიწადში ადმინისტრაციას ხარჯავს მის სანაპიროზე რომ ამით შეიძლება ან ეკონომიკურ შედეგიანობაზე ან ინვესტიციანი ეს ენერგო მატარებელი გაქვს ან ენსარდენ გაქვს ხოლმე ექსპორტის რესპონდენტ გადასახადი არა რეალურად ადგილობრივი ქონების გადასახადი ერთ დაჭერს და შედის საშემოსავლო გადასახადი რომელიც მხოლოდ დასაქმებულების ჯილდო არის ანუ ინვესტორი არ არის ხარჯული და რა მოიბარჩება სახელმწიფო ეკონომიკურ არასტერიალში გრადიანტების სოციალური წარმოუდგენელი იმიტომ რომ ის ეკოლოგიური კუთხე და კომპენსაციას არ უკეთებს ნებას ვის ანაპიროს იმს ამას იმ ზიანს რასაც ბაკი გადიოდა და მაგრამ ხულოს რაიმე გამოდია კარშინის წარმოები სახელმწიფოსთვის რა ან გეთ მარ არის ორი მოქმედება თქვა ხულოს რაიმეში მილიონი შეიძლება წლების განმავლობაში მილიონობით ლარი იზრდება ამ მოსახლეობას რომელიც დამოკიდებულია სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე, კარტოფილი მაგალითად, სავსე რაღაცეები. სახელმწიფოს რა მაგალითად ლობისტები, რომელიც მუშაობენ ხო? არჩევნები არის 4 წლით. ანუ 4 წლით, 4 წლიდან 4 ან ის ვარიანტი წლიდან უნდა დაიტანოს თავი არჩევნებიდან არჩევნებამდე და ის ვარიანტი ბიუჯეტი შეასრულოს. ანუ მოკლევადიან პერიოდში საფიქროს 10 წლის მერე რა მოხდება? 20 წლის მერე რა მოხდება? ეს უნდა იყოს ადგილობრივი მუსახლეობა, იმიტომ რომ მათ თავზე გადაიღეს და მათ ხარჯებს ის ვარიანტია ხა ეკონომიკური თვითმიმართულება აქტიობა იქნება რა თქმა უნდა პირველ წელს როდესაც ინვესტიციები 300 მილიონი 400 მილიონი ჩაიდება წლების განმავლობაში ზარალში წავა ანუ საზოგადოების კერძო ინვესტორი იხილებს ყოველ შემთხვევაში ამას არის ის იხილებს მაგრამ ამ საზოგადოების წარმოიდგინე იქ აჭარაში მოარ ერთი მურად აჭარაში კი თურქეთშია საზოგადოების მურადის ესი არის ამას დაემატება კიდე შუახევესები და დენის კაშკაშა იყო. ეგ მეკი დენი. ხო, ამ ეკშიგი თურქეთში მე საზღვარზე მურადლი და მე მურადლიშკავით ხო ეს კიდნათები და ისინი და აქეთ მე ჩამოვა ეს მოკლედ აჭარას მაგალი პრობლემები შეექმნება თუ ეგრე იქნება და მსხვარო ისიც მოდის საჭარაში შემდგომ კარგად ეწოდინება. ერთ შეკითხვა მე დიახ, ხო, მე შეკითხვა მაქვს, ანუ თვითონ და დაუსვეს შეკითხვა. ანუ თქვენ როგორ გონიათ ანუ გამოსავალი ამ შემთხვევაში რა არის? ფიქრობდი საერთოდ აქტივიზმის პროგრამზე ინფორმაციის გადაფრენებში და ჩვენ შემთხვევაში. ამ ფუნქციაში არ იყო ნაჩვენები, იყო ნაჩვენები რომ ადგილობრივი მოსახლეობა აპროტესტებდა, მაგრამ არ იყო ნაჩვენები სხვა აქტივისტური მოძრაობები, რომლებიც მაგაზე შეიძლება ძლიერი იყვნენ. ჩვენ შემთხვევაში ხანდახან ხდება პირიქით, თბილისიდან აქტიურობთ და შეიძლება არაადეკვატურები ვიყოთ, მერე ის მესჯები იყოს არაადეკვატური, რომელიც ჩადის უშუალოდ იმ პრობლემატურ რეგიონში. აი,
ის როგორ უნდა მოხერხდეს, რომ ადგილობრივებს გავაჩნდეთ პროტესტი რაღაც დაძლიან შიში ჩვენ როგორ უნდა მოახერხოთ ამის ჯების სწორად განაცემა. აი ეს რაღაცებზე რომ ვიფიქროთ, მაგრამ რა ნებისმიერი რაღაც ასეთი პროექტის დროს ან და ან ხალხი არ ვიცი რა მე რაღაც ჩვენ ვაკანცებს ვაკეთებ მე რაღაც იდენტიფიცირებას ანუ სულ მაგას შესაძლოა სოციალური ხარი უნდა დაანახო რომ ის რაც გაკეთდება იმისთვის არის ცუდი რა ანუ ჩვენთვის რო არის ცუდი გასაგებია იმისთვისაც ცუდია და აი ეს იმ შემთხვევაში თუ მე ხაზეც ვუმოვებ აი ძალიან რთული იყო იმიტომ რომ მე სამხრეთა კარიყო მაგრამ ჩვენ მეგობრები სულ იქ იყვნენ ხოლმე მაგრამ სამი ოთხი კაცი იქ არის რა ვიცი მუშების დაფიცვაზე დანარჩენი რაღაც იქა იცახიან საფისი გადაჭის მაგო და არაფერს არ ვაპარაკობენ სხვა და უკვე გვიანი როცა მიხვდა ხალხი იმას რომ ეგ საჭირო იყო იმიტომ რომ უკვე RNG აი სასამართლოს მოგების მერე როცა ამ ალტერნატივა მოუკო სასამართლო კულტურის სამინისტროს აი მაშინ მე გონია რომ აი მაგას იყენებს ყოველთვის ხელისუფლებაც და ეს კომპანიები სწორად რაღაცა გადმოგიგდებენ რაღაცას და მე მუშაობენ ამ პაპერზე. აი მაგათ ციყვები რო იყო იქ სანამ აიფისებდნენ, მოვიდა შავაშა გურიძის ადვოკატები, მითხრა მე გავასაჩინეო, ისქენიო და ხალხმა დაუჭირა რა ეგ იყო პრობლემა, დაუჭირა თუ არა რამდენიმე კვირაში დაიწყეს მუშაობა. იგივე იყო საბადესეც რა ეს წაა სასამართლო, მაგრამ ეხლა დაიწყეს სხვა იმებზე ძიება, სტრატეგია. სხვა იმების ძიება, რომ რამდენიერად ხალხი მოეთაფლოთ და ჩვენ თუმატყავ ერთი იყო ძვანე ბიბლიოთეკის გასვლა ქონდა, ან თქვენ როგორც გაქვთ დაახლოებით იგივე ეს პოლისოს ალტერნატიული სივრცის იყოს განათლების ხრივ რეგიონებში და ციგნები რო წაიყეს აი ხატია მინდა რომ გოჩადა იქ იყვნენ ესენი და აშიატანებს და იქაც საგვარი სიმო კოქოშვილი ვიღაცა ადგილობრივი რომელიც მოქთამული იყო და აშიატანებს ციგნები რო კონსერვდებოდა სიტუაცია ის რომ არ ვიჩერდებოდა იქ აბსოლუტური სიცხარე და უკვე მიდიოდა იქ მოსახლეობასთან იმაზე მუშაობა რომ არავითარი არც მწვანეში და არც სხვა ვინ დაპროტესტებს აქვს სიტუაციის არა რომ არ ვიჩერდებოდა და ამიტომ არის ჩვენი ციგნები მაგრამ ერთადერთი გამოსავალი რომ ადგილობრივებისგან ფონდეს ხარდაჭერა კი არა თვითონ პრობლემას ფონდეს ხარდაჭერა ორმოხიდან არის უცებდება მე სხვა გამოსავალს ვიბრუნებ და დონაზე დაფუძნებული ვიცხოვრა რომ იქ ჩახვიდე იდეა რომ გაგიცნო და ვიხდნენ რა არის შენთვის თავი მიზანი რომ აქ არ დაფინანსებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა პროტესტი უფრო მეტად ძალაყოლოთვის მაშინ ექნება როცა აქედან ანუ ცენტრიდან და იქიდან არის შეთანხმებული მოძრაობები და არის საუკეთესო მაგალითია ხაიშის თემა იმიტომ რომ ძალიან თანაბარად არის იამდილობა როგორც ფილოსოფიიდან ისე ადგილობრივებიდან და აი ერთადერთი ფიქრობ რომ ეგ იქნება ძალიან დიდი ბრძოლა ძალიან დიდი პრობლემა შეუქმნის ფეისბუქს უდავსე მაქსიმალში ისე რა არის ეს ალბათ აი სმარტფონს ის არის არამი ერთი რომელიმე მომენტი წინ წამოსაწევის არის კომპლექსური პრობლემები თუნდაც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ფაქსაზრისით ასევე ეს ეკოლოგიური მომენტები და გესები რომელიც რა თქმა უნდა ყოველგვარი წინასწარი მომზადების გარეშე იწყება არჩევნებლობა იმ რეგიონში და მე რა თქმა უნდა ნუდურია ადგილობრივების პროტესტი რა ხარისხისა ეს და საერთოდ თუ აპროტესტებენ ან რატო თუ არ აპროტესტებენ, რატომ არ აპროტესტებენ და თუ აპროტესტებენ, ვინ არიან ესენ? აი აქ რამდენიმე ჩემი აზრით არის საკმაოდ შორის ისტორიული ისენიც არის აქ რაღაცაფერ ისენი და სანამწყვრები აი ამ ხალხი რომ არის და უშუალოდ ასე ინერტული ამ პრობლემების მიმართ
უპირველეს ყოვლისა, კერძო ის არ აქვს გათავისებული, დაკარგული აქვს, ანუ კერძო საკუთრებით და დამოკიდებულება. ან თუნდაც მიწასთან, ან გარემოსთან, სადაც ცხოვრობს, სადაც მისი ოჯახია. უმრავლესობა ხაიში, ხაიში ცხოვრობენ ადგილობრივები არიან. სადაც უფრო თავმოყრილია, თუნდაც აი კაზრეთი, ხო ბავშვები? კაზრეთი არ არის ადგილობრივი მოსახლეობა, შეიძლება იყოს 20-30%. ისინი ძალიან ძირითადად არიან სხვადასხვა კუთხეებიდან ჩასული, რაც 50-იანი წლებიდან მან დაიწყო იმ მადნეულმა მუშაობა, ხო? და აი არაპროტესტებენ ისე და მხოლოდ მიბმულები არიან წარმოებასთან. სოფლებს რაც შეეხება იმ სოფლებს, ხო? სოფლებიც მეტნაკლება თითო ოჯახიდან არის, თითო კაცი და უშუალოდ იქ მუშაობს და იმ ზარას ვერ ხედავს, ვერ უყურებს, რა ხდება იმ ბაღჭების გარშემო ან სამთის გარშემო ან ცოტა ახლომდებარე სოფლებში. და რაც მთავარია, ის აი ტერიტორიას, იგივე აკუმბუნგის ხეობას, იგივე პირაცხოვლის, იგივე საყვლის, იმას თავის სანახებად, თავის სოფლის იმმა დარქვის სანახებად. არ მიიჩნევს იმას, ის რაც მოხდა განკერძოებები და რაღაც ჩვენთან დაიწყო ძალიან მშვიდად, ეს შეიძლება უშუალოდ ამ კონკრეტულ იმას პრობლემებს არ ეხება, მაგრამ მაინც იქ მივდივართ, იმიტომ რომ პირველი რაც უნდა მომხდარიყო, როდესაც მიწის განსაკუთრებული ის დაიწყო რა კერძო საკუთრებაში დარიგება და ეს მიწა ძალიან ცოტა ისეთი და რაღაც საკანონმდებლო დამონაკვეთები ის ან რაღაცა მიწის ჰექტარ ნახევარი გააჩნდა, რომელიც მიზნური თავად ის იყო სოფლის სტატუსი, რომელზეც 90-იანი წლებიდანვე დაიწყო საუბარი, სოფელს რა ტერიტორია ეკუთვნოდა და სოფლის კუთვნილება ესე უნდა გადასცემოდა და მერე უკვე მეტნაკლებად უკვე ის ხალხიც აქტიური იქნებოდა რა, სადაშენდება რაღაც, ამას შეეწინააღმდეგა ესეთი ისე. ის რაც არის იმას რაც ეხება აი ამ გესებს და გესების მშენებლობას და ნებისმიერი კომპანიები, რომელიც ჩვენთან არის ხო შემოსული, ესენი აი და რა აძნელებს კიდევ ამ ურთიერთობას თვითონ სახელმწიფოს მთავრობის მხრიდან, რატომ არ ხდება რეაგირება რა ესეთ მწვავე პრობლემებზე? კორუფციის მაღალი დონე, ხო ეს არ არის ისა მოხდილი და ელიტარული კორუფცია, მის დღეს რაც ხდება ისა რა, მე ხმამაღლად ვთქვი და კიდევ ამბობ და ვთქვი ნებისმიერ ადგილზე. ივანიშვილი იდგა ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით, იმ პროექტების შუქა საქმესთან დაკავშირებით და აი ამ პოლიციის პანორამასთან, ხო? აბსოლუტურად ერთნაირად დაიწყო მოქმედება უკანონო ნებართვების გარეშე იქაც RNG Gold-მა, წარმოიდგინეთ, ძეგლის სტატუსიც კი არ აქვს მოხსნილი და შედის იქ ვიღაცა აწარმოებს იმ დაცვის ზონაში, ძეგლის დაცვის ზონაში საძიებო, გეოლოგიურ საძიებო სამუშაოებს და ბურბლიკის სამუშაოები მიმდინარეობს აი ამ კუნძის გარშემო, სადაც არ არის სამუშაოები. და დარიალშიც ესე იყო წინახალში, ხო? ამ შემთხვევაში იმალის მამაზე გული ლაპარაკი იმ ხელისუფლების დროს რა იყო, ამ ხელისუფლების დროს რა იყო? მე ბატონო, ამ შემთხვევაში ჩვენ მოვითხო, არა, მოვითხო პრევანდელი ხელისუფლების იმას, მოქმედებას. და არა იმათ აქვს ეს კოსირა, ხო შევდიქოთ ითხრას ისა მაგაზეთი, აი მაშინ იყო რა თქმა უნდა. ჩვენ მაგაზეთს ვამოყვრობთ, ამ შემთხვევაში მაგას ვამოყვრობთ. მაგ ერთნაირი პოლიტიკა ქონდა წინასაც და პრევანდელსაც. იმ ფილმში, იმ ფილმში რაც ნახეთ ახლა მე ცოტა დაგვიანებით შემოვედი, ფაქტიურად იდენტური ისენია რა. ეს კი ამ არის განსხვავება ის, რომ როდესაც ხელისუფლების პარალელურში ყოფი ადამიანები არიან აი ამ კომპანიებთან უშუალო კავშირში, ან ლობირებენ და ლობირებენ იმიტომ რომ იქ წილი სამაც მიდის, ხო ჯიბეებში მიდის, ამიტომ ისინი არიცავენ არანაირ კანონს, რომელიც კანონი გვაქვს, კანონები თუნდაც რაც არის ბუნების დაცვისთან დაკავშირებით, ან კულტურულ მემკვიდრეობასთან დაკავშირებით, ყველაფერს იგნორირებას უკეთებენ და ის RNG Gold-ი არ დაიცავს. თუ არ დაიცავს კულტურის სამინისტროს სააგენტომ და ისიც რა შეესაბამება. აი თუ ჩვენ ვაპარაკობთ ამ ჩვენ მიმოგვიგოთ შენ ნაციონალიზაცია ამ
იმების საწარმოების, რომელიც მუშაობენ წიაღისეულის მოპოვებაზე, უფრო სწორი გამოსავალი იქნება. ჩვენ თუ მაგალითად პარალელურად დაიხვეწა სერიოზულ დონეზე ავიდა, არ ნაჩარებს იქ ფულს იმისთვის, რომ არ უხის ბიზნეს. ეხა ბიზნესმენ დღეს ჩამოდის და რეალურად ეხა როგორც ეკონომიკის ხერხი ხოჩამ შევზე კარგად იცის, ეგ რატო შემოყავთ ინვესტორი? ხო, ინვესტორი შემოყავთ, რომ ტექნოლოგიურად დაიხვეწოს უფრო სწრაფად მოპოვებას, ანუ ასე მოპოვების ტექნოლოგია, ხო, საქმეობის საქმეობა და უცებ შემოვიდეს დიდი ფული, რომ ადვილად დაბარდეს და წავიდეს. რეალურად ჩვენთან ახალ კანონმდებლობა არ არის ნორმალიზებული. შემოდის ინვესტორი კაპექს აგებს იმაში, რომ განაახლოს ტექნოლოგიურად და იმ ადამიანებს ამუშავებს საშინებელოებში და ის ბუთის მაგარულოარი და კიდე დარაჩენჭია თურის და იმ თუნდაც აზრეთში რაც ხდება, ან ეხა სამფრენიაში ვოცდები კიდე დაიღუპა ერთი მუშა, ანუ ეს ზუსტად ის არის. ჩვენ თუ ამ ადამიანებს მოთხოვთ, რომ მაგალითად ეხა ჯარიმები რომ შემოვიდა და დიდი აშიოტაჟით შემოვიდა ამ ხელისუფლების ჯარიმები დანაგვიანებაზე, დანაგვიანება მაგალითად 1000 ლარი უჯდება ერევნის ჩაღავს იქ რაღაც საშინელება, ან ორი შეიძლება 2 მილიონი იყოს ზარალი, იმას უხის ის დააბიძოს და გადაიხადოს 1500 სამაგიეროდ ტაქსის ძღოლო სიგარეტის დამწოლება და ის იმას ასოცხვარს წერენ. ანუ ეს ის არ ასოცხვარს დაბალანსირებული რეალობად სახელმწიფო იღებს მინიმალურ შემოსავალს აი ამ კომპანიებში და საქართველოს ღირს კი იმისთვის. ეხა მე ვთქვენ არც ვერხარ ეკონომისტი და არც მეო, ხო, რომელიც დაითვლის აი ამ შემოსავლის ჩარხედებს ბიუჯეტი რა წილია და უფრო თუნდაც არენდიგოს თუნდაც იქცია თუ მანგანუმის თუ რაღაცა იქაც არის წარმოებისთვის. აი ამ რამდენიმე წლით ერთ ეს ჟურნალისტი, ვინც იკვლევდა და დადეს ეს აქტივი გადაუდიათ იმაზე, მაგ თეატრაზე, ხო, და აღმოჩნდა, რომ თვითონ უკვე ესეთი მანგანეთი გამდიდრებული უკვე საქართველოს ფორმა მიღებული ამერიკის ერთ-ერთ შტატებში ღირს კილოგრამი 700 დოლარი. აა იქ რაც მოიპოვება თეატრაში, აი ის ღირს 50 დოლარი, მაგრამ როგორც ის გადაადგილდება ჭიათურიდან ფოთში და იქ ჩადის, იქ ვიღაცა ხიბულობს ამას 300 დოლარი. მე გეუბნებით იმ ჟურნალისტის კონტაქტს, რომელმაც საკუთრივად ამ მე იგივე შეხვედრა, აი გესეთზე, მაგალითად გერმეც ვესრებოდი ხელის მოსახლეობის პროტესტს და ის რო იყო აქაც ციკნ ჩამოსულები, არცერთ წარმომადგენელს ხელისუფლების და სამინისტროს წარმომადგენელს არ უთხოვს იმის შესახებ, რომ ჩვენ აი ეს რეცეპტირო აშენდება რა, მოსახლეობა მიიღებს დაბალ ტარიფით იმას ელექტროენერგიას, არც ვერ ნახავთ ამის იმას. ან დავუშვათ იგივე, დავუშვათ ეს RMG Gold-ი აწარმოებს რაღაცას სახელმწიფო რას იღებს, ან მოსახლეობა ის სოციალური მომენტები თითქმის ეს მართლაც აი გასაერთიანებელი და არ უნდა იყოს ცალკე აღებული მეტეხები ისეთი სულებები გამიყოს აი ბარები გრაფის ხევის ეს აი საერთოდ წამოვიდა ესეთი თქვი აუცნობა აი ვიცი მან მე ნაყოფივარი მე აი სურას თუ ახლა ნამ ვერ გააგიდე აი აღერო ხარეს აქვს ისა ნიკა აი ეს ის ხელი ამანის ხელია, აი ინდორაკი და აი აქ აპირებდა ხის საშენებას. აი აი ის შეხაც აი პროექტი ამანი ეს მან დაი ინის მარჯვენა მხარეს. აი უკვე მაგრა სად არის ის ნაკვეთი ბილიკი? აი ეს მაგ ბილიკი დადიოდა 19 საუკუნეში ასე მოხდა. 19 საუკუნეში ჩაკეთა ესა ჩაიკეთა ნესტების ხეობა, ასე გამოვარდნილმა მეცნერმა ბედურაკის მხრიდან და ცხოვრების განმავლობაში ბუნებრივი ტბა წარმოიშვა. როცა დაანგრია ეს არა ერთგებირი ამმა თერმმა, მაშინ დაიტბორა ისაც ვლადიკავკაზი. ვლადიკავკაზი დაიტბორა და შეკითხვაც ჰქონდა ადგილი რა. აი ეს ესენი, აი აშკარად მიუთითებს იმ იმაზე, რომ ეს არ არის
სანდო ისა რა გეოლოგიური კვარცხლბეკის აი ახლა ეს ისტორიული პარტიის აი ხა აი აქ გამოდის აი მან გამოდის და აი ეგესის საკავე და სადაც სადაც ხავაბელი და აკეთის არის დინარე ხუროსა და ჩხერეს შესახავი და იქით აი ხა მეწყურ პროცესების კვარცხლბული ხასიათი ხასიათზე ხურო გამოდის ხალხი მის უღებს ამ თემის რომ მოაყის კვარცხლი და ისა და აი იმის შესახავზე აღშენდა ისეთის გამოდა ნიერი ხავდი მას და როგორც არქეოლოგი არქეოლოგი შევალება მოეხსენება ფლეიკი არქეოლოგიური და კულტურული მემკვიდრეობის სოფიეტები რამე არის და აკაზიანზე სამშენებლო ფონდი მუნა დაგეგმარი არა ვიტო ეს უშტაბ უკვე გეოლოგების საქმე იყო რამდენად აძლევენ ნებას იმისაშო სათავე აი სალექარს ეძახიან ის არის ისო გამსწრები იგი არის და ეს ესა და ეხა მოამელი ამ ეხა ზუსტად აი ამ ისმერე ნეოლოჯი რომ მოხდა ეს ახლაც სამ დანარჩენ სამოვიდა იქაც ამ ისქავ დააზიანა ეხა ჩვენი მეგობარია შოთა ჩვენთან ბუჩუპური რომელიც იქაური ქალურია და იმას ვეოპარაკი ზუსტად ინგლისში რომ მოვარდა პროდუცია ეხა ყურო მოვა და პატარაზე მაგრამ შეიძლება მოვიდეს ისე რომ საერთოდ წაიმოს ის და ამ გამოდის ისე გამოდის რომ ეს თერმის უნიკალური ხეობა ეს დავაზიანეთ და იქაურ ადამიანებს შეუშალეთ ხელი იმაში რომ გამიხარდნენ და დასახდნენ უფრო ეფექტურად და ამის სამაგიეროდ ვირეკთ იმას რომ ეს ისე ვერ იმუშავებს წესიერად ინვესტორებს ეხა ვალებია გარემული იმალებს ალბათ მეუნდა დაისტროს მაგრამ ის პული დარჩება ასეც მოიგებს და ნუ ბიოგრაფიონებს ეხა ეს კითხულობს პატაშობის რომ ან ხდეესი რომელიც გარეთ 6 მეგავატი ორნახევარი ნაყოფილიყო მე აუციეს 6 ნუ კორუფციული გარემები პატაშობის პლანი ალტერნატივა სკაიპლეო აქ მაღაზია როგორ ხდებოდა ერთმანეთში გადაწერა გამოწერა იქ ვიღაც ასე იყო დანაშვილები და ასე შემდეგ და იქ არის ყველაში ეს რაღაც ეძებია რომ ვარცხულია და ამიტომ მე ეს კალბახი არ იქნებოდა ვარცხული თუ იქ ისა ბოჭიებო ან ნაბეთ არქუმი არ და არქუმი არ ბინადრობს 40 გრადუსის სამხრეთით რა ჩრიმოეთის ბინადარია უფრო და არქუმი თუ ბინადრობს მაშინ გამოდის რომ რაღაც უნიკალური შემთხვევაა და შეიძლება და შეიძლება შევიდეთ მე ამ ბიომრავალფეროვნების კოლექტივისთვის დახარჯეს ორჯერ იმ ერთ სამი დღეივე მეორე ოთხი დღეივე და აი ამ იმასე ამოდენ რომ შევიდეთ რომ კალმახი არისო ადგილობრივი და კალმახის დაჭერა არის ის სამართლის დანაშაული და ადამიანებს იკითხავენ უყური კონსულტაცია რაღაცა და აღმოდგენი ზა თქმება კონტექსტს არაო და ნუ აი ესე და ესე კოლევა და რაღაც ლომონოსოვის 60-იანი წლების რაღაც ან 50-იანი წლების წიგნებიდან აქვს გამოგებული ინფორმაცია, რომელიც თავისთავად ვერ გამოგადგება დღეს, ხო? ხო, და ის ჩვენ ამ ნაციონალიზაციის ლაპარაკობა, ჩვენ უკვე ესეთი რაღაცები უნდა იყოს საზოგადოებრივ საკუთრებაში და თვითონ ადამიანებმა ადგილობრივად გადაწყვეტენ როგორ მართონ და როგორ ხა. მე იმას ვიყავ, რომ მარტო ერთი, მარტო ზენიკალმა გადაწყვეტოს როგორ იყოს ამ ზენიკალის იქნება იქ მომპოვებელი თუ ცხოვრი, ყველა თავისი სფერო აქვს და იმას შეუძლებს თვითონ გასაზრონ როგორ. იქა ნაციონალიზაციაზე ის გამოდგა, რა ასე შეიძლება მომოპოვიები და როგორც უკვე როგორც ორგანიზაციის სხვა ხო ესეთან დაკავშირებით და მასაც გადავალთ ესენა დაკავშირებულობა. ნაციონალიზაციის შემთხვევაში ხშირად რაღაც წარმოშის განსაზღვრებას მომხდარიყო სამისის პარაგრაფოს მაგალითად ნაციონალიზაცია ის არის. აი ყოველდღიურ შემთხვევაში ან გავავრცელებ ან რა არის თქვა რომ მე ეკოლოგიურ პასუხისმგებლობას ვერ ავალებ. შრომით ან თქვა რომ აკეთებს ისე რომ უწევს ეკოლოგიურ შრომკეთილობას მუშებს აზრიანებს გარემოს არ უთმდება პირობას და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ამას რომ ჩემი შემოსავლი შეიძლება დამჯერიდან. კარგი ბატონ თუ არ შეუძლია ნების თუ კანონს დაარღვევს ამ და გადაცდება, მაშინ სახელმწიფო არის პასუხისმგებლო და ის განაგრძო შეუძლია რომ აინასწავლოს ან უარი თქვას კულტურული მემკვიდრეობის განადგურებაზე, უარი თქვას შრომტექსტულაციაზე, თქვა და დაბალხებაზე და უარი თქვას გარემოს დაცვის, იმიტომ რომ შემოსავლი შეუძლია და ეს უკვე სახელმწიფოს მაგრამ კერძო მესაკუთრეს არ აქვს. გასაგებია. ანუ ყვარს კერძო მესაკუთრეს აღმუშა არ ინტერესებს და აიქეს ეს ყოველ თავის კარტელის და ანუ დაგმა ფასებში ძაფელა დაშყობა არის. ესეთან დაკავშირებით ეს განაცემია დაახლოებით წლებით უკვე და წლების განმავლობაში ენერგო აი ესა ელექტრონული რომელსაც გამოიმუშავებს რეალურად გადის ექსპორტი. არადა იქ იქნება ერთი პრობლემა ანუ სამს განმავლობაში 20% გამომუშავებს შეება
ფასადზე 6 თვის განმავლობაში ტიანი გამუშავე ელექტრონიკა პირველ ეტაპზე განახლებული ფასადი მიიწვევა ადგილობრივ მოსახლეობას მსგავსი პრობლემები არის მაგრამ საომავლო ეტაპზე არ ვთქვა სამეთოდი არა გასასვლელი შეთანხმებებში არა ხელმოწერილი და მთავარი პრობლემა რაც არის ნაციონალიზაციის კუთხით რა სახელმწიფო ამუშავებს ჩვენ საავადმყოფო კომისია ცესხებს, ოღონდ ცესხებს ხოლმე იმის რომ ადმინისტრაციული გამყარება, ეკონომიკური მიმართულება. ანუ ჩვენ არ შეიძლება ნაციონალიზაციები დავახორცლოთ და ამ ეს რაც მის გასაგებია რომ ვთქვა, ვარ მესამე სამყაროს ქვეყანა და არ გვაქვს იმის უნარი რაღაც რომ ვთქვა, ეკონომიკა, ეკონომიკაზე თავი მოთამაშები მოდი, მაგრამ ასე მიდგომა ზოგადად ვთქვა, სხვადასხვა ორგანიზაციების თუნდაც ნაციონალიზაციის კუთხის პროცესში, შრომითობლების პროცესში დამრუველი იქნება თუ ეკოლოგიური და კულტურული მემკვიდრეობის მიმართულებით, იმიტომ რომ ნიჭამ რაც თაი თავარი რაცა მდგარი ან მდგარი განვითარება თავის თავში არის აპრობირებული პოლიტიკა ევროპაში და აპრობირებული პოლიტიკა კანადასა და ამერიკაში ყოველას განვითარებულ ქვეყნებში ჩვენ რაღაც მინდა რაც განცხადებებს ვაკეთებთ ყოველ საშინელება რაცაა რომ რაღაც ევროპული ინტეგრაცია გვინდა გვინდა კერძო საკუთრების დაცვა პლუს საკუთარ კერძო საკუთრებასაც არ ვთქმები განამცე ჩვენ კერძო საკუთრება უნდა 10% საკუთრების საკუთრება იგივე ან საკუთრების საკუთრება საჯარო ფონდი და პლაკის პარტი არ უთმას ალბათ კასეტის შემთხვევაში არის ესეც საჯარო ფონდი ხო წერდება ის მინარე სხვას ანუ არა არა საბაზერ დაწესებულებებს მიადგენა მეტალურგის ინსტიტუტი გაგინეს ისტორიის ინსტიტუტი გაგინეს იმის ინსტიტუტი გაგინეს უხეში პრივატიზაცია და გარდა ამისა ერთი რამე არა ის უბრალოდ ექნება რომ მიუხედავად ამერიკაში ამერიკაში ყველაზე ნაკლებად ალბათ არის დაცული გადი განვითარების პრინციპი იქაც კი აი 63 ესე აიღეს ანუ აიღეს ისე განაიღეს და გააჩერეს უბრალოდ აი აიღეს მიარა გამოიღეს და აგერეს კოსტარიკა 80%-ამდე აღებს განახლებად ენერგიაზე გადასვას პორტუგალია 70%-ზე რა მოგეთ საიქ გერმანიაში აცხება ხო იცი და საბოლოო ჯამში ის ისინი კი აკეთებენ ამ ყველაფერს მაგრამ არ უნდა მოხდეს ეს სხვა პატარა ქვეყნების ხარჯზე რეალურად ხელს რაც მასამ გააოცება იყო ყველა და მიდერება როგორ მოდის როგორ აბიძურებს თურმე აზია და მთელ მსოფლიოს და იმ აზიაში აქვთ ამათ თავეთი საწარმოები საწარმოები და საწარმოება ხო ის არის სწორი რომ მათ სხვის ხარჯზე გააკეთონ ეს ერთობლივად რომ მოხალია გადასვლა სწორი იქნება იმაზე ინვესტიციებზე და საქართველოს რეალურად ვინც შეჭედეს რეგულოს უბრალოდ დანარჩენ შრომითი ეწოდა სიმართლეა და რეალურად ინვესტორებს შეიძლება შრომითი უსაფრთხოება არის ეს ზოგადად გვაქვს შრომის კოდექსი მაგრამ არ ამას არ აკონტროლებს სახალხო და უდება დამცოს ნამუშევარი რაც მოხსენებს გაკეთებს თქვა წელიწადში ერთხელ და ხო არა ზოგადად ამ შრომით თქვა დაბოლოზე თქვა და არის განსხვავებული დაშლიდან ხო პარლამენტში განცხადებას აქვს ქენი ნაბიჯები არ მინდა თორე და ახლა შრომითი ინსპექციასთან დაკავშირებით იყო ხო უსაფრთხოების პირობების შემოწმება და რეალურად ციციყო პირობა რომ დამსახურების ნებართვით და თხოვნით ანუ ეს რეალურად იმას ნიშნავს რომ ჩვენ უარს ვამბობთ ზოგადად დასავლეთ ადამიანის ქვეყნებში და ინვესტიციის რეალურად მომგებია იმიტომ რომ და ან შემოს ინვესტორი არის ბრენდი რა ან ინვესტიცია რომელიც კეთდება დასავლეთ და ხო ვიცი რა შემოს ინვესტორი მაგალითად ნაიკის შემთხვევაში არა აკეთებს საწარმოს ასაკის დაღებას და რეალურად მოს და ამ შის შრომის დაფიქირებას ნებდები შემოს ცხოვრი და ფორმირდება და ნედლეული ფორმირდება ეს არის ცხოვრი რეალურად მოსას საარსებო რაღაც რესურსის ნახვა უწევს საკუთარი შრომის გაყიდვა ხო ანუ ეგ არის მაგას რა თუ მოხდება თუ შენ მაგ კეიზო ინვესტორს წარმოგენ რომ შენ ამდენ და გადაიხადო მოსაგრებელი ამდენია მეღარეზე მოგები შეფასება დაჭირდება ის დაჭირდება გაუხსნა და ახლა ზოგი პიტი ხდება შეთან მომბარდირება და ისო შენ გვაქვს გააკეთე ყველაფერს და აღარ დაუჭირდება ან თუ დაუჭირდება მაშინ ისე გააკეთებს როგორც შენ გინდა და მაგ შემთხვევაში ხა ბიზნესის თავისუფლება ჭალებში აღარ იქნება ინვესტორების მიშას მოგეხსენება შემოდის იმისთვის რომ იმან პული იშოვს ხო არც ერთი ინვესტორი არ შედის საკუთარ რომელიმე ქვეყანაში მიკუმეტეს განვითარებას ქვეყანაში რომ იმ პული დააბანდოს და სოციალური მდგომარეობა ცხოვრების ისა დონე აწიოს ხო თუ ის ბევრს ახლა მოისმენთ რომ აი მას ჩადებული აქვს 300 მილიონი
სამასი მილიონი გვაქვს ჩადებული, იმან სამჯერ 300 მილიონი უნდა მოიქოს. იმიტომ ის არ ინტერესდება. აი მაგას მოგვაწყდათ რა ამის მე. რაღაც გავაშია. ჩვენ კიდე მეწევანა ჩვიდა, კიდე ვიტყვი რომ არც ერთი ნორმალური ესეთი უცხოური კომპანია არ არის შემოსული, რომელიც საკმაოდ საქმიანობს და ამით დაუშვათ სახელმწიფოს აქვს კარგი შემოსავალი. თუ არ ჩართვით ბიპის საქმიანობას. ბიპიმ ბევრი თავისი შემოსვლიდან ცდილობდა ისწორებას. ბიპის პეტროლიუმი ბიპის მისადენი რო გადის. მისადენი გვაშენებს. ეხლა მიმდინარეობს ესე რა. იმდენად დაფეცა ახლა ყოველ შემთხვევაში თავისი მიდგომა კულტურული მემკვიდრეობის საკითხებთან დაკავშირებით და ასევე სოციალური სისტემის მუშებს მაგალითად აძლევს დაახლოებით 52 ლარს იღებდნენ მუშები. დღიურად თვითონ კვების იმასაც აძლევს 15 ლარს 12 ლარს და დაახლოებით 12 ლარს იღებს, რომ დღეში მას ერთხელ საუზმეს პული ქონდეს. ხლა, ნერაცვალოდ ვიცით, აი დანარჩენი გესები ქვია, ვინც აი შემოდის არა, ის ინვესტორები, ეს თურქული იქნება თუ რომელი რაღაცა ინგური ისენი. ეს ან ვიღაცა ისეთი არ აწარმოებს, ამ იმას არის რაღაცა ოფშორი ბლოკი. ვინდას ნია ბუკანდა ესენი ხერ მოგეწერება ვერ აი საერთოდ არის ეგეთი კანონ ამ კანონში როგორ ჩაწერეს ის რომ თუკი აი ამ ოფშორი რომელში დარეგისტრირებული კომპანიებს შეექმნება იურიდიულად რაღაცა ისეთი პრობლემები სახელმწიფო უნდა დაიცვას მათი ინტერესი. მე ვეცნობოდი მწვანე ჩვენი ალტერნატივის კვლევების ის იყო იქა წარმოდგენა გასულ წელს და გაუგებელი დავჩი ნახო არ მიცოდი რა მაგათ აქვს ის გამოაქვეყნეს კიდევაც არის ჟურნალის სახითა განცხადული აი იმას რომ ჩაიხედოთ წელი ერთი წარმოიდგინეთ ჩვენთან რამდენი შემოდის თუ შემოყავს ღმერთმა უცხოს ხო ვერ დაადგინეს არაერთი გოდის უკან ვინდგას ვერდააადგინეს სხვა რაღაცა ინვესტორების დადაბლობებს მაგალითად დადაფულებსა ჩვილობილი კომპანიაში აი ეს უფრო ართულებს რა ეხლა მოიყვანე ეს ბიპის ისა ხო ამდიმა უკა ვინდგას და რაღა ვიცი ხო რაღაცა ეს არის ამდენად ის არის შენ თუ არ დაიცა ჩვენ რა მოხდა ქონდა 1998-99 წელი არის კანონი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის შესახებ ჩვენ ეს ქონდა როდესაც ბიპი შემოვიდა და დაიწყო მან უკვე ეს ისინი დაგეგმა და დაიწყო მშენებლობა ისადენების ხო მაშინ უკვე დაქირავებული ყავდა უცხოელი არქეოლოგი ფირმა ყავდა დაქირავებული, რომელსაც უნდა ეწარმოებინა ისადენების აი ამ დერეფანში არსებული არქეოლოგიური ობიექტების შესწავლა. ჩვენ მაშინ ჩვენი დირექტორი იყო არქეოლოგიური კვლევის ცენტრის დირექტორი გახდა ბატონი ოთარ ლორკიბანიძე, დავით ლორკიბანიძის მამა. მთელი ის სიალია ენერგია, რომ მოგიეთ ეს უცხოელი არქეოლოგები ახლა შემოსულები რა და კანონით იკვალისწინებს. აი დღეს მაგალითად უცხოელ არქეოლოგებს რო უნდა შემოსულა, ხო ეგრე ცოტა სხვა რაღაცაზე ვლაპარაკობ, მაგრამ აი ის კანონი აბადებულებს მას, რომ ურთიერთობა იქონოს თავი კოლეგებთან, ანუ უცხოელებს არ აქვს უფლება რომ გათხაროს დამოუკიდებლადა იყოს არქეოლოგიური კამპანია ამ საქართველოს ეროვნულ რეგიონში. ანუ ერთობლივი ის არის, ეს მაშინ ვერ ჩადებული. მე იმას ვარო, მაშინ აი ამ კანონს ვერ გადაახტა ბიპი. ჩვენ ბიპი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს, თუკი ჩვენ არ გვექნება მოწესრიგებული კანონმდებლობა, არა ეს ეკოლოგიაში იქნება სხვა რამდენიმე ბუნების და რაღაცა საკითხებში, ის ყოველთვის გამოიყენებს ამ მკვლელებს. თუნდაც ეთილსინდისიები ისაცხებს
და კომპანია შემოსული და კარგი ბერტაციკი. მაინც ჩვენ თუ ეს აღვეკნება ის თუნდაც ის რა ვამბობთ რომ ეს ნაციონალიზაცია. ნაციონალიზაცია ამ შემთხვევაში ჩვენ რა გვაქვს? ჩვენ გვაქვს ერთმანეთში კერძო საკუთრება არსებობს, აი საქართველოს საგანმანათლებლო სახით და რა. ის დანარჩენი ეთობას ვისაც არ დაუთვალჭერო ეთობის სამოს რაიონი ამოთ და ყვარელი ანსა და უფრო ეს არის მინიცა სავარგულები მეტია, იქ უფრო მეტია. აი ეს გავსწავლეთ ეს რა ხდება იქ, აი საკომუნიზებს რაც შეიძლება ზუსტად ეს ხაიშიც ეგ პრობლემა არის, რომ ან ამას არ უთვლიან იმას საკუთრებას, რომ საკუთრება მანდარი დაწოდული შეცდომა რა. აი და ეს ეხება ყველაფერს. იმედიულად შენია ესეი შენ იმისი პრობლემი კი არა, მე საკუთრებას მე გამარტო, მე როგორ პრობლემა ჩემ მამაბაბეული მიწისა, ხოლმე პრობლემა, მაგრამ მე საკითხია რა. აი აქ არის 90-იანი წლებიდან მოდის ეს პრობლემა რა ჩვენს ქვეყანაში და არ უნდა აღმოჩნდა ამ საკითხს არ მიხედა, იმიტომ რომ აი ხელისუფლებაში რამდენიმე ხელისუფლებას მოვიდა ყველას თავისი ინტერესი ჰქონდა. რა თქვა, ეს რაღაც მეშეზე იყო ერთი ამბავი. მიწა არ არის მანკერჯოებული ის ის და ამ შემთხვევაში საერთოდ შენ დროებით აძლევ იმ სადაც ნაციონალიზაცია შეიძლება ჩამოვარდა რაღაცა ის მოდა წიაღისეული ამჟამადაც ეკუთვნის ეს რატო გამტარებელია ხო იმ შემთხვევაში საქართველოს ეკუთვნის ის მაგრამ შენ აძლევ იმ იმუნოს რა ლიცენზიას რომ არ ლიცენზიას არ მაგრამ აი უბედურება ისა ლიცენზიას აი არ უნდა გაგას არ უნდა გაგას გარემოს ემოკედებს შეფასება ამ ინჟი უნდა ჩაიგდეს რომ ერთო კომპანიებზე არ უნდა გაიცეს აი ესეთი წიაღისეული რაღაცა მოპოვების ნებართვა. ა იმას ევროპულ კომპანიებზე ვიყარახეთ სტარტაპებზე ვთქვათ შუახეთის სახელმწიფოს კონსტიტუციის თავობა პირველი დაწყება საერთოდ ნორვეგიელი ინვესტორები შემოვიდა არიქა ევროპელები არიან ყველა ბიზნესს დაიცავენ და პირველი რაც იყო სოციალურ ფაქტორზე აფეთქებების როლს მიცა დაიმსარა, გამეცხა საშიშონა, არა კომპლექსირება ორ დღის წინ ჰქონდათ აქცია თავი მასშტაბის თავის. ხო, არა რეაგირება არ ყოლი, ყველა მიმდინარეობს გეოლოგიური მუშაობები, გეოფიზიკოსების მუშაობები და არაფერი შედეგი არ ქონია მას. ჩემი აზრით არის ისეთმა მოძრაობებმა ძალიან თქვა, წვანე მუშტი ახალ თქვა, წვანე ალტერნატივა ახალ და წვანე ძალს მოძრაობებმა ახალს. ხო, რაღაცა მოლაპარაკებ შეიძლება გაერთიანდეთ და თქვა დღეს რაც დაზიანდა ჩანჩხალის შემთხვევაში გასაგებია ამის დასმობა რომ მოხდეს იუდი დონეზე თქვა სოციალური აქტივიზმის დონეზე მაგრამ საოთ მაჭახელა რაც აღდგა შეხორე იყო რომ ამ გაიზარა ის თავმა დაგი რა ქვია სამინისტროსთან ჩვენს გავაკეთეთ და გავაკეთეთ კიდე ალბათ და სულ იმედიებით მაგრამ რეალურად თუ გინდა რაღაც მიმოხდეს პირდაპირ მოქმედება რა თქმა უნდა ჯერ იმასთან რომ იმუშაოთ და ჩვენ ხალხის რაოდენობაზე იმდენად კონდეს უკვე ასე ვთქვათ როგორ თქვა მიწვნების საშუალება ხმის მიწვნების საშუალება რომ გადავკეტოთ გზას მაგალითად ავიღოთ ჭალებშიც არა ჭალებში არა რომ გადავკეტოთ გზას კონდეს ძალა იმისა რომ აი შევნიშნოთ თქვა დაალეობა მაგით მოძრაობა ასეა ჭალებში წვანი ამ ბევრი ორგანიზაცია და საერთოდ მაგალითად ადოდა დემოკრატიული ინსტიტუტაში და მაგრამ ყოველგვარია ვიდა იუდიუბ დონეზე ფორმალურ დონეზე რა საკითხებას ფლობდა, რა შესაძლოა კონკრეტული მომხდა, რომ იქ მომხდა, რომ ის საუბარი იცი, ციტრა, ნაცის თუ მოგეცმა, ნაცი ამბობა. ტელიანობა შეიძლება მაგალითად მოსავლიანობა შემცირდება, თქვა ეკონომიკ მოსავალზე საუბარი, რომელსაც წელიწადამდე ადამიანი სეზონურად თავს იჩენს და თქვა დასწრება ახალ ეს ამ წვანი ალტერნატივა და კასპულებს ატარებს და შეიძლება დააკომპლექტდება მას და ანუ მსგავსი ადამიანის შრომის ასეი რომ მოხდეს ამ უშუალოდ სულების მათ შორის ის უშუალოდ არა დამოკიდებული არც ინვესტორზე და არც მთავრობას ესაუბრებს ხალხს ეს უშუალოდ შეუწყოს ხელს ის ხალხი თქვა იმ ხალხს მეტი ინფორმაცია არსებულ პროექტებზე ხო რა რა წინამორბედა საუბრს იქნება ხა მე ახლა შეიძლება სულების მიკრო არა ჩანჩხალოს მოსახლეობას ადამიანის სიკვდილს უყურ
ფონდებს მიწაიდებოდა და თავის ფულს ან ინვესტორს აკუთავდა თავობა მაგრამ ბიზნესის მოდელი არის გეოლოგიური დასკვნა იქნება თუ არა მნიშვნელობა მაგას ამბობს ეხლა აბაზე მნიშვნელობა შემდეგი დასკვნა იმედი მომსახურა თუ რამე განაცხადა ალბათ მაჭახება და აუ სადაც კი სადაც საჭირო იქნება იმუშავო უბრალოდ აი რომ პირდაპირ მოქმედება აუცილებელია მაგრამ ამისათვის საჭირო საზოგადოების შეგროვება ალბათ ალბათ კიდევ ჯობია წინასწარ რაღაცა ინფორმაციის მიღება თავი და ენერგეტიკის სამინისტროდან და რაღაცნაირად შევარდა იქნება იმისთვის არ არის 150-მდე ჰესიო და 80-მდე შედეგობა და მაგის რეაგირება ამ პრობლემებზე. მე ვამბობ, იქ მოსახლეობა წინასწარ უნდა იყოს საკუთრში რაღაცნაირად. აი შენებლობა, შენებლობებს ამ მართლა და რა პრობლემები შეიძლება ჰქონდეს შემდეგში. ან მანამდე ხო იმ პირში იმაზეა ლაპარაკი 20000 ევრო მიღაცას მიცესო და მოიშკიდეს. ასევე სრულიად შესაძლებელია მოიშკიდო ის სვანებს ხო? მეტუ უნდა წავალ იმზე რომ სამადგენი რომ არ აიშვა შეიძლება მისაღებია რა თქმა უნდა მაგრამ როდესაც რეალურად იცი ეს ნებისმიერ ქვეყანაში შეიძლება იყოს ეს როცა დაგიგებენ რომ ფულს არა რა თქმა უნდა ეს ბუნებრივია აგერ კი ყოველ 4-5 წლის შემდეგ თუ 2 წლის შემდეგ შეიძლება დაამუშავო ეს ნაკვეთი უბრუნდება ისე რა ესაკუთრება მაგრამ არა გაქვს საფისა შეიძლება შეკლება არა გაქვს მრავალწლიანი ნაკვეთების დაგვის უკლება ამაში აძლევდნენ გაქვს და ის რა ტიპის ის იყო მიწა აძლევდნენ ძალიან დიდ რაოდენობის ფულს და არ მიდიოდნენ ისინი არ პროტესტებდნენ ამას პირიქით რატო ჩემი მიმაზე ოსეთისა ოსეთი არა ხელმწიფოები მაგალითად აბაშუში ერთმანეთს დაერიცხა იმის გამო რომ აი ვიღაცა იღებს ფულს და ჩვენ ამიღებთ იმიტომ რომ ჩვენ აკეთებს ეს მეორე ნაწილი იმისა ტაბაწყურის მოსახლეობისა მოითხოვდა გამიყოლო ეს ფული რა და ეს დღემდე მოხდა რა დაიისვირეს ოთეს ხო, ეგენი მაგის აგებულობენ ახლა ჩვენს რა გააკეთესება, როცა აი ეს არ მოხდა ამ ასპექტების გაერთიანება, როცა არ მოხდა და დააპირისპირეს 3000 კაცი მუშა, იმიდან ისა, ეს ძალიან მარტივია, როცა ამ შესაძლებლობა, როცა ჩვენ მივეცით მაგის საშუალება, რომ მეტი კოორდინირება ხო, აი ეს ადამიანები დღეს სამეთაზე ინდროში ჩვენი ამერიკა რა ეს ის არა არა ის თუ შეიძლება ახალ ეს არის თავზე ეს არის რა ცოტა ახალ ეს საკეთა კარგი იქნება იმიტომ რომ არის ხსმენია თუ არა ახალი კანდიდატობის შემტანანობა TTIP ამერიკას და ევროპის შორის სავაჭრო ურთიერთობებს რომელიც არეგულირებს და ამაზე რო დიდი ხო, ძალიან დიდი კამპანიები რო გროვდება, რაღაც მოძრაობები იგეგმება და რეალურად ხო ესე რაც მოიტანეს ევროპიდან განვითარებად ქვეყნებში ეს დამოკიდებული რაღაცები ისე უნდათ რომ წაიყო და რეალურად აი ჩვენ აი ქვეყნებზე ესე გავლენა ექნება ეს რომ იყო TTIP რაღაც აღგამოთ მესამე კლასის ქვეყნები იმიტომ რომ ყველა ერთნაირად ბიზნეს ინტერესებზე მოგობრული ქვეყანა ექნება და მეორე მხრივ დღეს ბევრი აწობა რომ აი საქართველოში რა ევროკავშირის რეგულაციებს მაინც მიყენით თუ გინდათ რომ ევროპაში გაერთიანდეთ რაღაც ანუ საერთოდ რა ასე გავლენა შეიძლება ჰქონდეს ჩვენ აი პროგრამებზე TTIP-ის მიღებას ამაზე რა
იცით რა, დაახლოებით ერთ თვეში კიდევ გეგმავთ ერთი ფილმის გაშვებას, რომელიც სულ ახალი ფილმი არის, კონგოს ნაციონალურ ტყე-პარკში, ასევე როგორ შევიდა კორპორაცია და კორუფციის პრობლემა არის დასმული ამ ფილმში და მე მგონი რომ კიდევ ერთხელ შევეკრიბოთ უფრო ფართო შემოგვიძლიათ ხალს გონია აი პროექტით რაღაცა ეშველება ახალობას და როცა შეკულტურო მემკვიდრეობას ელაპარაკი მე არესით რა ხრი იქნება ეს პრობლემა გამოხატული და რა როგორ იმზემოქმედებას მოახდეს მას ამ სოციალურ ასპექტი აუცილებელია გამოიგოს ამ თუნდაც არ გუდიეშვილის შემთხვევაში აუცილებელი იყო იმ პროექტი ადგილობრივები იყვნენ რომლებიც დიდად არიღნენ მოხიბლული ეხა ამ აქტივის ამ თუ წარმოიწევა სოციალური საკითხი აუცილებლად ის ადამიანები ჩაერთვებენ ვინცი ალბათ იმის გამო რომ ზუსტად აი ეს ორგუსის კონვენცია საერთოდ უმოყოფილია და ეს ინფორმაცია არ არის მიწაწვდომი ვინც ამისთვის საერთოდ უფრო მეტ დროს ხარჯავს და ვისაც მეტი დრო აქვს საშუალება ზოგი არის დრო არ აქვს საერთოდ რომ აი ზუსტად კაზლეჩიც როგორ ხდება იმ ადამიანებს დრო არ აქვს რომ ალტერნატივად აინახო იმიტომ რომ ის კომპანია ყველაფერს აკეთებს იმისთვის ის ადამიანი ჩაკეტოს თავიანთ მიაჯაჭოს ამ სამუშაოს რომ იმან დრო არ ქონდეთ რომ დაინახო ალტერნატივად დაინახო მაგალითად რომ ის კი არა რომ მარტო ან მაღარო ან კულტურული მემკვიდრეობა ან